ცეცხლი იყო, ფეხი დავედით. სახანძროს ადგილზე დროულად მოვიდა ადგილობრივებიც და მოხდა ლიკვიდაცია. აი სადა კიდა ცეცხლი? დაახლოებით აქედან არის 2-3 კილომეტრი და მიშველა იმარო ფოთლოვანი იყო და წიწვანში არ გადავიდა. მიზეზი რა შეიძლებოდა ყოფილიყო? Ну, არ ვიცი ახლა მიზეზი რა უნდა იყოს. ამწუთის რა მდგომარეობა ამწუთში? ამწუთისთვის უკვე ამუშავებენ. ბოლო სამუშაოები მიმდინარეობს, რომ ლიკვიდაცია მოხდეს. ლოკალიზებული არის. სახელი გვარი თანამდებობა ქენი? ვასილ მეგენოვიშვილი. წმინდა ვარ ავას. დაახლოებით ფართობი რამდენია? Ну, დაახლოებით 300-დან 500 კვადრატი. დივერსია ხო შეიძლება ყოფილიყო? არამდენია.